Polonetan საქართველოს კავშირები რიცხვებშიც საინტერესოა, გარდა იმისა, რომ ჩვენ ისტორიული მეგობრობა გვაკავშირებს, ბოლოს განახლებულ ტურიზმის სტატისტიკაში ჩანს, რომ ევროკავშირის ქვეყნებიდან ყველაზე მეტი ტურისტი პირველ კვარტალში ქვეყანაში სწორედ პოლონეთიდან ყავდა 11.734. საქმიან ურთიერთობებში იმპორტის მაჩვენებელი იანვარ-მარტში პოლონეთიდან $72.800 უტოლდებოდა და ზრდა იყო 23%-იანი. პოლონური კომპანიები საქართველოს ეკონომიკასთან უფრო მჭიდრო კავშირების გასაბმელად და კონტაქტებისათვის პოლონეთის ინვესტიციების და ევროპის აგენტოს სხვადასხვა აქტივობებს წლები ახორციელებს, მათ შორის წელს მნიშვნელოვანი კონტრიბუცია შეიტანეს სწორედ ამ გამოფენაში, სადაც ყოველწლიურად იღებენ მონაწილეობას. გვანცა გრიგალაშვილი პოლონეთის ინვესტიციების და ვაჭრობის აგენტოს თბილისის ოფისის ხელმძღვანელი შემოგვიერთა სასაუბროთ ახლა ამ მიმართულების სტუდიაში და მადლობა მას, რომ ამ დატვირთული დღეების წინასწარი სამზადისი და მითუმეტეს ხვალდაზე გაგრძელდება ეს გამოფენა, დაგვითმეთ დრო და მოხვედით სტუდიაში. სიუჟეტშიც ნახეთ, რომ ძალიან მრავალფეროვანი არის იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომელიც პოლონური კომპანიები საქართველოში პოზიციონირებენ და ქართულ ბიზნესებთან კონტაქტობენ. წელს რამდენი კომპანია დაეტია თქვენ სტენდზე და რა მიმართულებებზე არიან ისინი ძირითად ორიენტირებულები? პირველ რიგში დიდი მადლობა, ასევე რომ გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ, ასე დატვირთულ რეჟიმში წარმოადგინოთ და წარმოაჩინოთ პოლონური კომპანიები, რაც შეიძლება და უფრო მეტად დავეხმაროთ ქართულ პოლონურ ბიზნეს ურთიერთობებს, რომ უფრო ჭიდრო გახდეს, მათ შორის კავშირი და უფრო მეტი იყოს. ჩვენ აქ ყავს ისეთი კომპანიები, რომლებიც ჯერ არ არიან ბაზარზე. 8 კომპანია იღებს ჩვენს ეროვნულ ჯამში, ამ პოლონეთის ეროვნულ სტენდზე წელს იღებს 8 კომპანია მონაწილეობას. გასულ წელს მაგათა 12 ყავდა. თუმცა თქვენ ახსენეთ, რომ რამდენიმე წელიწადია უკვე აქ ექსპო ჯორჯიასთან თანამშრომლობ და სამშემდლო გამოფენაზე მონაწილეობთ. 2019 წელს მივიღეთ პირველად მონაწილეობა და მინახაზი გავუსვა, რომ მხოლოდ 3 კომპანია ყავდა მაშინ. მონაწილე და ისიც ლივს შევარჩი და არ იყო დაინტერესება ასე თუ ისე. ჩვენს ახალად ვიდგავდით ფეხს. მერე ნუ პანდემია იყო მოგახსენებათ. 2021-ში კიდე გავაკეთეთ. უკვე გაიზარდა რაოდენობა და 5-მდე ავედით. Ну, შარშან უკვე ამ 12 საკმაოდ დიდი რიცხვი იყო და წელს 8 კომპანია გვყავს. რომლებიც ფაქტიურად ყველა სფეროს წარმოადგენენ, ამ დაწყებული საფასადო სისტემებით, საფასადო მასალების, რა თქმა უნდა, ხაზგასმულს რო არიან წარმოებლები. ყველა ჩვენ როგორც ეროვნულ სტენდს წარმოადგენთ პოლონეთისას, ჩვენ ყავს წარმოებელი კომპანიები წარმოადგენილი. არის გადახურვის მასალები, არის საიზოლაციო ბლოკების წარმოებელი კომპანიები, კომპანია მაგალითად არის, ახლა ვარ გამომჩეს კიდევ წყლის სისტემების და ინჟინერიის მიმართულებით კომპანია, რომელიც რიცხველებს აწარმოებს წლის წლისას ფარდაჟალოზები ახალ ტექნოლოგიებით არის წარმოდგენილი და ხას გაუსვავ კიდე ფამას ჩავშლი ამ თემას ფარდაჟალოზებით და ზოგადად კარფანჯრების მიმართულებით. პოლონეთი არის გლობალური ლიდერი, მაგალითად 2022 წელს პოლონეთიდან ექსპორტირებულმა კარფანჯრებმა, კარფანჯრებმა სისტემებმა შეადგინა 4 მილიარდ ევრომდე. ასევე არის ლიდერი როგორც ევროკავშირში სამიმართულებით. ასევე არის ხის პროდუქციის წარმოების კუთხით პოლონეთი პოლონეთი იკავებს ლიდერის პოზიციას და მაგალითად 2022 წელს კიდევ ევროკავშირის ექსპორტის მთლიანი მოცულობის 31% პოლონეთზე მოდიოდა. ასევე ევროკავშირის ხის მასალების სამდურგლო მიმართულებით ზოგადად. და ასევე მაგალითად აი 2022-ში ლიდერია და საერთოდ ლიდერის პოზიციას ინარჩუნებს, არის ევროკავშირში და სიდიდით მეექვსე ექსპორტიორი არის პოლონეთი. და ახლა რომ გავაგრძელო კიდე სხვადასხვა პროდუქციები, რაც ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ისევ სტენდს დაუბრუნდე, ყავს კიდევ წარმოდგენილი კომპანია მაგალითად სავენტილაციო სისტემებს აწარმოებს, გათბობა, გაგრილება, ასევე ხანძარსაწინააღმდეგო სისტემები აქვს მათ, დისტანციურად მართვადის ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა უმეტესობას აქვს თავისი საავტორო პროდუქტის შემოთავაზებაში, ამ რომლის ძირითადი ნაწილი წარმოება პოლონეთში და არა სხვა ქვეყნებში. ხაზ გაუსვა, რომ ძირითადი წარმოება ამ ყველა ჩვენი ეს ვთქვათ პროდუქტის, რაც წარმოდგენილია სტენდზე, არის პოლონური. პოლონეთში, პოლონეთის ქარხნებში და კიდევ ყავს ლაქსაღებავის წარმოებელი და ხაზ გაუსვა, რომელსაც აქვს ახლა ჩვენთან მზარდია მოთხოვნა ამაზე, არის
Սխալմը դեգի, ծեցխումը դեգի սաղեբավիս ծարմովա։ Այդան ուշի արիս բողնուրի լակսաղեբավի ռոգործ չարչենլի, ռոգործ դամախասիատվելի նիշանի ամ նացիլշի, պրետիս գախսնեպաշիտ բագամիչի ուտես, մագրամ ռոգործ մախասիատվելի ռոմ բողնուրի ադակ արգիա, շեղուդես հեկոմինդացիև իզուկաք սխամըզ է, դա հատքմոնդով էկոլոգի սուալսարզիստած, ճամտիլովի սուալսարզիստած ունիշլովանիան պոլունետինած պիզիկորդ էր գամովա պրոդուկցիը, թու արգայերը շեսապամիսի սերտիպիցիր է բա։ Կոնգրետ ունա պրոդուկտում դա էրոս տանդարտեպ սարակմաղոգիրս։ Եվ դատք է նախսենտրով ամ կոմպանի էր բիզնացելի, պարտնի որոպս կարտուլ կոմպանի էպտանդը ադգիլոբրիու բազարից ասետու իսե իչնովիս պրոգրամնացելի, իր հապ ոտենցիալ սխետավտրով ամը սամիտ գիս գանմալուպեշի շեցրեպա բիզնեսմա նախոս մա տույսա ինտերեսով պրոտուկտի դա ամպարոս կոնտակտի դա ասեշ եմ դեմ։ Հիդի մատլովա շեք է տխույստույս ռուհա կոմպանի եվ կոս տավասախել գոլաս տեկաբատո, Սմայիքույա, գիտեմ ակցեսիա, ռումելց աստոց ախսենադատք են տխիտրովուկ է տարամշոնուզատ արիս սաբոլոյի տապսերոգը գաղափոր ուկո պակտի, ապատոր պողոգասի երոմելից գլիսմրից խոլեպսած արմոյպս, բուդմատի երոմելից մոդուլ ուրսախուրով էպսած արմոյպս, բամար պոլի շեպ հարդաժալուզ էպսած արմոյպս, բիպի տեխեմի արիս ռոմելից դա ինտերեսես ուբրալոտ շեիս գիտոսած պրոտուկտա, պիրտապիր շեիս լեպա դավակավ շիրոտամը ծարմոյվել թանդա, մատ շեիս լեպա, ուբրալոտ մայնց զիրտա չեմ տխոշ ու ալդեպիտ է Սամշենբլու կոմպանի էպս, սխույլի պրոյեկտ արիս ակտի ուրի մարշուտի, տորդիս գադազիվիս կուտխիտ կոնստանցադան գեմմինտ հոտամդե, շեսապամիսը տանութավարի էր ու մինետ համդեր ուկավ շիրդան ուկու պիրդապիր չույն ես կաղս տրանսպորտով միմոսուլա, հոտամդե չամովիտես տա դախոտ կերտի կույրա տրանսպորտով միմոսուլա, կարտովոշի ույից զոգադած Սամշենբլու սեկտորշի ամինցքնիս, ասատուկա, թե միտորով էսենից արյան սուլի կոմպանի էպտը շեսած լուվա, թյթյան դելուլիս մինց ոտեմ ասաչերո սակարտուլով դան, գանգրով ու միտարո սակարտուլով մոգույպով է բավերի ունեբրիվ ռեսուրսիտ է, շեսապամիս ատ շեից լպամ, այմ դինա դիդեբյար են ես է, դեմ դինա թմոցուլովիտ մաշտաբոր պրոյկտեպս Հելոդեպիտ ուղել այմ դա ինտերսեպուլ կոմպանիաս, ռոմելսած չէլ էպա պոլնետի խավտես դա մոյ եզրեպտես, դա գանի խիլավտես սավաջորով պատնիորատ։ Համսամտղեսի արմթորդ է բաղ ուղել, ամսամտղեսի արմթորդ է բաղ ուղել, ամսամտղեսի արմթորդ է բաղ ուղել, ամ
იქნება შემდგომ დღეებშიც და გაინტერესების შემთხვევაში თქვენთან კომუნიკაციის გაგრძელებითაც შეიძლება რომ ამ კომპანიებთან შედეგები შედგეს. დიახ, ჩვენ ახლა დილიდან დღეს დილიდან იქ ვართ, აი ზუსტად ახლა წამოვედი, რამდენიმე რომ აქ მოდიოდი ეთერში. ხვალ დილიდან ვართ 11 საათიდან შეუძლიათ გვესტუმრონ ჩვენ სტენდთან. საღამოს 6 საათამდე ვართ, ასევე არის კვირა დღეს დილის 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე ვართ, ნებისმიერ მომენტში შეუძლიათ მოვიდნენ, უშუალოდ მე ვიქნები, ასევე იქნება ის ყველა კომპანიის წარმომადგენელი, შევახვედრებთ ადგილზეც, რა თქმა უნდა გაცვლიან კონტაქტებს და ველოდებით რაც შეიძლება მეტ დაინტერესებულ პირს კომპანიას. დიდი ველოდებით ამბებს მათ შორის ამ ექსპოს ფარგლებში თუ მის მიღმა ქართულ პოლონური ურთიერთობის გაგრძელებისა, რომელიც ხარია ეკონომიკისთვის და ინდივიდუალური და საკუთარ კომპანიებისთვის თუ დაინტერესებული მხარეებისთვის იქნება საინტერესო. წარმატებას გისურვებთ და წარმატებულ ექსპოს გისურვებთ, რომელიც ხვალდაზე გაგრძელდება წერტლის საგამოფენო სივრცეში. გვანც აგრიგალაშვილს პოლონეთის ინვესტიციებისა და ვაჭრობის სააგენტოს თბილისის ოფისის ხელმძღვანელს მასპინძლობით საქმის კურსის ეთერში და კიდევ ერთხელ წარმატებები მას.